ყოველ დღე ჩემთან რო იყვნენ. უჩემოდ 1 საათი რო არ შეეძლოთ და ის ადამიანები ფიქრობდნენ, რომ ეს ციხეში მოკვდება, ვერ გამოვა, ვერასდროს ფეხზე ვერ დადგება და ახლა სად არიან? მე მინდა უთხრა იმას, იმ ძალიან მაღალ ჩინოსნებს, რომ უჩემოდ ერთი დღე რო ვერ რო ძლებდნენ. აი სად არიან დღეს, ხო? აი ზუსტად ეს არის ღალატი, ეს არის არაკაცური საქციელი და უსინდისობა და უნამუსობა, მეტი რა არის. რაც შეეხება თანამშრომლებს, ვინც დამხვდა და ვინც ღირსეულია, ვთქვათ, ყველა აქა და ვინც უღირსია, არასდროს არ გამიჩერებია, ვინც არ უნდა იყოს. უღირსი, ჩემს შემდეგ მოყვანილიც გავყარე ყველა, რატომ იცი ის პატივცემა, აი ის მოფერება, თავზე ხელის გადასმა, რაღაცას ასწავლი და გონიათ, რომ ამ ქვეყანაზე ყველაფერი იციან. ესეთი ადამიანი არ